Քალაქის მთავარი ნაძვისხე ისევე როგორც ყველა წელს საზოგადოების განხილვის თემად უკვე იქცა. Სოციალურ ქსელებში იწერება განსხვავებული პოზიციები. Ზოგი მათგანი ნეგატიურია, ზოგი დადებითი. Ჩვენ ანალოგიური კითხვით საზოგადოებას მიმართეთ. Როგორც მოსალოდნელი იყო მთავარი ნაძვისხე შეფასებისას, აზრი ჩვენს რესპონდენტებში სწორად გაიყო. Აი მთავარი ნაძვისხე ქალაქის. კი, კი, მომწონს, რა თქმა უნდა, მომწონს. ძალიან ლამაზია, კი. ნაძვისხე თუ მომწონს, ალბათონა, დღევანდელი ნაძვისხე. ლამაზია, რა თქმა უნდა, თუმცა რა ვიცი, ცუდი არ არის ნამდვილად. რა ვიცი, შეიძლება უფრო უკეთესიც ყოფილიყო, თუმცა ლამაზია, ბავშვებს მოწონთ და რაღაც მაინც გვიხალისებს ცხოვრებას. ნაძვისხე თუ მომწონს, წლევანდელი. არა. კი, კარგი. ნაძვისხე თუ მომწონს, წელს. ლამაზად გამოიყურება, მაგრამ ის რაც ხარჯები იწელება, არ ამგონია რომ იმას შეეფერებოდეს. დავრგოთ 100 ძირი თუნდაც ყოველ წელიწადს და 1 და 2 ძირი რო ქალაქის დიდ ქალაქებში, რასაც ქვია თბილისი, რასაც ქვია დასავლეთ საქართველოში, ქუთაისში 2 ძირი ნაძვი მოვჭრათ, ცოცხალი ნაძვი და ამდენი ფული არ დაიხარჯება. რა თქვინდა ჩვენ სხვა ქვეყნებიდან ჩამოტანილი ნაძვები და ანდა ხელოვნურები ფერი ხო? ნაძვის მოჭრა რამდენად გამართლებულია? გამართლებულია იმდენად რამდენასაც საჭიროება. ნახე ამდენ მილიონები რო იხარჯება ნაძვებში შეშემოგებლე. ცოცკი მე კიდევ მეორებთ. 2 ჯირი მოვჭრათ და 100 ჯირი დავრგოთ.